Მარიოტ ჰოტელში გაიმართა პროფესიული ენერგოეფექტური არქიტექტურის კონფერენცია 2025, რომლის ორგანიზატორიც არის კომპანია დიო. ღონისძიება ეძღვნებოდა არქიტექტურას, ტექნოლოგიასა და მდგრადობას. შეხვედრაზე ისაუბრეს ინოვაციურ კარ-ფანჯარასა და თანამედროვე მზისგან საჩრდილობელი სისტემის როლზე ენერგოეფექტურობაში. კონფერენციის მიზანია საქართველოს არქიტექტორების, ინჟინრებისა და დეველოპერების დაკავშირება ევროპული ინოვაციების წამყვან ექსპერტებთან. ძალიან საინტერესო ღონისძიება ის ორგანიზება მოახდინა ჩვენმა კომპანიამ, ხო, არქიტექტორთა კლუბის პრეზენტაცია 10 წლის იუბილეს ავნიშნავთ და ჩვენ მოვიწვიეთ ჩვენი არქიტექტორთა კლუბის წევრები და ამავე დროს მოვიწვიეთ ჩვენი დიდი ხნის პარტნიორები, ორი წამყვანი ევროპული კომპანია, კომპანია ალუპლასტი და ალუპროფი, რომელთაც წარადგინეს მათი კომპანიების სიახლეები, რომელსაც წარმოადგენენ მსოფლიო ბაზარზე და ამავე დროს ჩვენს საქართველოშიც. ჩვენ ვაგრძელებთ თანამშრომლობას ჩვენი არქიტექტურის კლუბის წევრებთან და იმედი მაქვს, რომ ეს თანამშრომლობა კიდევ უფრო გაღრმავდება მომავალ წლებში. ჩვენ უკვე მეოთხე ჯერ ვატარებთ ასეთ კონფერენციას, სადაც სხვადასხვა დროს სხვადასხვა პარტნიორები ჩამოდიან და ყვებიან ამ პროდუქციის შესახებ. ამჯერად გვყავდა წარმოდგენილი ორი პარტნიორული კომპანია, ეს არის გერმანული კომპანია ალუპლასტი მეტალოპლასტმასის კარ-ფანჯრების მწარმოებელი და ალუპროფი პოლონური კომპანია, რომელიც არის ალუმინის კარ-ფანჯრების და მზისგან დამცავი სისტემების მწარმოებელი კომპანია. ორივე კომპანია ორიენტირებულია ენერგოეფექტიურ პროდუქციაზე და ამ პროდუქციის პოპულარიზაცია საქართველოში უკვე 30 წელია დიო ეწევა და გვინდა რომ კიდევ უფრო მეტად პოპულარული გახდეს და ხარისხიანი მშენებლობა იყოს ჩვენს ქვეყანაში. ასევე ღონისძიებაზე იმყოფებოდნენ საერთაშორისო დონის სპეციალისტები, ისეთი წამყვანი კომპანიებიდან, როგორებიც არის ალუპროფ და ალუპლასტ. გარდა ამისა, იმყოფებოდნენ ადგილობრივი ექსპერტებიც. Я очень рад приглашению компании DIO на эту конференцию. Надеюсь, она будет взаимовыгодна и для вас, и для нашей компании. Мы на ней расскажем о энергоэффективных наших системах, познакомим с нашими системами и будем рады вам всегда помогать. Today, with our partner, company DIO, with whom we cooperate already more than 20 years, we have a pleasure to welcome you on our event, Efficient Architecture Conference 2025. I truly hope that during this event you will have an opportunity to see a lot of new solutions, technical solutions, tendencies, new products, and also it will be a great chance for all of us being over here to exchange our knowledge, experience in the sphere which are working in. ფორუმი პასუხობდა იმ მთავარ გამოწვევებს, რომლის წინაშეც დგას თანამედროვე ქართული მშენებლობა. როგორ შევქმნათ შენობები, რომლებიც არის არა მხოლოდ ესთეტიკური, არამედ მაქსიმალურად ენერგოეფექტური, რაც გრძელვადიან პერსპექტივაში ამცირებს ოპერირების ხარჯებს და ხელს უწყობს გარემოს დაცვას.